ახლა მოვიდა დრო ნიკალე ბანძე ვიხმოთ ეთერში, რომელმაც საინტერესო ადამიანი ჩაწერა. გამარჯობა. გამარჯობა ნიკა, გამარჯობა. დღესასწაულს და რა. შენს გილოცავს. შენს გილოცავს. გამოსარევად ვარც და შენ როგორ ხარ და რა მე ძალიან კარგად ესე იგი ბაღდათის რაიონში ვიყავი ვესტუმრე ჩემს ძველ ნაცნობს როგორც აღმოჩნდა თბილისიდან ადგა და გადაბარგდა ბაღდათში და არის იქ ძალიან კარგად რა წერალია რამდენადაც ვიცი ხო წერალია ალექსანდრე პაიკიძე და ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს და ჩემი აზრით მაგალითი არის ნამდვილად მეტო ყველა ესე ფიქრობდეს და ყველა ესე აკეთებდეს ჩვენ ქვეყანა მაგრად იქნებოდა და კარგად იქნებოდა და რას აკეთებს იქ სანამ ბუხარს ცეცხლანთებს არა არა შეხედე როგორც ვიცი კარგ საქმეს აკეთებს ბავშვებს ავარჯიშებს მორგონს ავარჯიშებს ეს ადამიანი კარგი წერალი და შემოქმედი ადამიანი, ასევე ჩართული არის ტურიზმში და რაგბის გუნდს ავარჯიშებს ბავშვებს. სანამივალ წერს იქ რა, თავის თავარი მიზანი იყო რომ ვინოქონოდა ეწერა და ჯიტებისთვის ესმინა და როგორც კი დრო გამოუჩნდა, გადაწყვიტა რაგბის გუნდს ჩადგომოდა სათავეში და საკმაოდ საინტერესო ცხოვრები ცხოვრობს იქ და ძალიან ბევრი ბავშვები არიან ვინც ამ რაგბით არიან დაინტერესებული როგორც აღმოჩნდა თან ამ ხარეში ბევრი რაგბისტი ყოლია ერთ-ერთი გორგოძე არის ესეთი ჩვენი საამაყო და ეს ბავშვები უბერავენ ალექსანდრე უბერავს და მოკლედ ძალიან კარგი დრო გავატარე ბაღდათში იცი რა მე სიუჟეტი ვნახე წინასწარ ვერ მოვითმინე და არაჩვეულებრივ ფრაზას ამბობს რომ თავისუფლების ასეთი ხარისხი როგორც აქ მაქვს თბილისში ცოტა ძნელი მისაღწევიაო და ის დრო რაც საცობებში უნდა გამეტარებინაო ატარებო წერაშიო და იცი ცოტა შემშურდა ამ ადამიანის და კეთილიშურით რა თქმა უნდა იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ასე ფიქრობს ის ქმნის ის კეთილ საქმეს აკეთებს ის მართლაც თავისუფალია და მაგრამ ამ გადაწყვეტილების მიღება ცოტა რთულია და უჭირთ ადამიანებს თუმცა მე მგონია რომ ანა კოშოძეს ერთ 60 წელიწადში პირადად ნიკა ჩააკითხავს თავისი კამერით და დაგხვდა სად იქნები ანა რაჭაში რაჭაში 60 წელიწადში არ ვიცი მაგრამ მართლა ერთ 10-15 წელში იმედი მაქვს რომ ისე ხო იმ მდგომარეობაში ვიქნები რომ ამ ყველაფერს შეძლებდა ხო შენი რესპონდენტის პოზიცია გვაინტერესებს რამ განაპირობა რომ ეს ერთ დღეს აბარგდა და წავიდა ბაღდათისკენ ხო რა ხოცი სიუჟეტი თვითონ მაგრამ მე ვერ გიპასუხე ნახოთ სიუჟეტი ალექსანდრე პაიკიძე, დაიბადე გავიზარდე თბილისში, მთელი ცხოვრება გავატარე თბილისში და 2020 წელს შევიძინე მიწა ბაღდათის რაიონში. თავის წესები აქვს ქალაქსო, სადაც ჩვენ ვერ ოპერირებთ, უმეტეს თავისუფლება გინდა რა. აქ სრული თავისუფლებაა. თან თავისუფლების ის ხარისხი, რომელსაც ყოველ დღე აკლდება თბილისი, მარტო თბილისი არ გულისხმობს ზოგადად დიდ ქალაქებს. გადმოვედი ჩავყარე ვენახი, ეს იყო თავარი ამოცანა. ახალშენია ჯერ შარშან თებერვალში ჩავყარეთ. ოდა გამხვდა პატარა, რომელსაც აღვადგინეთ, გავაკეთეთ. არის 150 ეს ოდა. აი ეს ოთახია ეს ისტორია და ბუხარი ძველი ძალიან მაგარი ბუხარია იკოვეს ინტერნეტში ამას რაღაცა ბატიფეხური ქვია თუ არ ვცდებ და ესეთი ის გავაკეთეთ მე და შედაც არის წერ ამისთვის ღვინომ და ვენახი წერა რა წყარი გარემო შემეკვნა სოფელი ერთ-ერთი ეგ იყო რა მიზეზი და ილას გამოდიხარ და სუმწვანია რა რაც შენთვის არის საჭირო, შენ თვითონ უნდა გააკეთო.
არც ლობიო იქნება იქ დასათესი კარტოფილი, სიმინდი, ცხადია. 3 წლის წინ, 4 წლის წინ ვინმეს რო ეთქვა რომ შენ თოხით ხელში ერთდილას ადგები გახვალ და რაღაცა მე კი არა ვინც მიცნობდა, ვერანაირ წარმოიდგენდა ალბათ მაგას, მაგრამ რაღაცა დგება რა, ყოველთვის მინდოდა ამის გაკეთება უფრო სწორად. ვიღებ ტურისტებს. ანუ ძირითადად საქმიანობა ეს არის, იმიტომ რომ მე როგორც მწერალი საქართველოში განსაკუთრებით არ ამხოლოდ საქართველოში რაღაც წერილის პროფესიით დიდი შემოსავლიანობით არ გამოირჩევა ჩვენთან განსაკუთრებით. სოფელი უპირატესია იმ გაგებით, რომ შენი თვითრეალიზება ხდება ისეთი ტემპით, როდესაც სხვა არ გაწვება. კლიავი ძაღლი მყავს ერთი და იქ სადღაც კატაც დარბის, კალბატონი მარგო და ბატონი ჰარი პოტერი და ვართ ესე რა, მოკლედ სამნი. შვილები არიან თბილისში, ეგ არის მთავარი სიძნელე რა სინამდვილეში და რაღაცა რატომ მიდიხარ თბილისში, ბავშვები, მეტი თბილისთან აფერი აღარ მაკავშირებს პრინციპში. აი, მოვიდეს. აქ დრო სხვანაირად გადის ცოტა. მე მეტი დრო გაქვს ფიქრისთვის, მეტი დრო გაქვს წერისთვის, შენი თავისთვის გრჩება მეტი დრო. ქალაქში ის, რასაც მე აქ წერისთვის ვიყენებ, შეიძლება უბრალოდ საცოფში იდგეს 1 საათი ან მეტი. მოვიდივართ ვარჯიშზე. შაბათს აქვს თამაში და საფესტივალო საკითხი ვარი და ესე იგი უფროსებს უწევ ცოტა ხანში, უფროსების გუნდიც დაიწყებს თავის პირველ ტურნირს ითამაშებენ. თუ არა მეორე დღეს უკვე ფიქრობდი რომ რაგბი მიყვარს, ცოტა ხანი ბავშვობაში თამაშობდი, ძალიან კარგი მწვრთნელი მყავდა, გია ჯავახიშვილი მყავდა რა გია მას რაღაცა ჩადო იმ კაცმა, მართლა ძალიან ცოტა ხანი თამაშობდი. ჩამოვედი, მინდოდა რაღაც ესეთი გავეკეთებინა. ბავშვები არიან, საოცარი პოტენციალი აქვთ რა, ხვას რო თავი დავონებოთ, მამუკა გორგოძე არის აქედან ფერსაიდა ჩემგან არის 10 წუთის სავალზე, ხო მსოფლიო რაგბის ლეგენდაზე ვლაპარაკობ და წარმოშობით ეს კაცი არის აქედან. დღევანდელ ჩვენს ნაკრებში რამდენიმე არის ბაღდათის რაიონიდან, რომელიც ძირითადად ბიჭები არიან რაგბის. ამოცანა იყო ის, რომ რაღაცა შემევსო ის სივცე, რომელიც დრო მე მქონდა და რაღაცა წვიმა შემეტანა საერთო საქმისთვის. გაკეთა საფესტივალო ასაკის, ეხა ორი გუნდი ყავს უკვე. 13 წლამდე და 11 წლამდე ბავშვები ვარჯიშობენ. ჩვენს დიმნა ქვია გუნდს, დიმნას ციხეა ცნობილი ბარბაცის მუნიციპალიტეტში ძველი ისტორიული და გადავწყვიტეთ რომ ეს სახელი აგვეყო და კარგი ბავშვები არიან ძალიან. აი ხა დაფიცა. რომელ ვარჯიშზე გითხარი რომ აქ უნდა დააგდო გუნდიო? თუნდაც ერთი ადამიანი რაღაცა მოტივაცია ერთს მეორე უნდა მოყვეს, მე ჩემს სამეგობროში ვიცი მარტო ამ პანდემიის პერიოდში ძალიან ბევრი რომ წავიდა სოფლებში და რაღაცა თავის პატარა წვლილი შეაქვთ ალბათ რომ შევინარჩუნოთ სოფელი და სოფლის გარეშე შეიძლება რაღაცა ესეთი პათეტიკური ჟღერდეს, მაგრამ ქვეყანა არ არსებობს რა, შეუძლებელია. დაამატებ ამას. რა მაგარი ადამიანი გადაიღე ნიკა. იმედია კიდევ გაგვაცნობ ადამიანებს, რომლებიც აი ესე ქალაქგარეთ არიან გადასულები. თაში წყეში, მარგო, ჰარი პოტერი. ვიტყვი რომ ძალიან ბევრი არიან კოვიდის დროს, ბევრმა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება და გადავიდა სოფელში საცხოვრებლად. თუმცა მე არ მიფიქრე აქამდე ამ სიუჟეტს რომ ვუყურე, ეხლა ვფიქრობ როგორ გავუმართლ ამას და არა გამორიცხული, ანა მიდაშენ, ესე იგი თანასოფლელები გავხდეთ. კი ბატონო, მე მეც მეყოლება ისეთი ჰარი პოტერი შენ რესპონდენტს ხარ. ჩამო გადაგიგებ. შეთანხმება. მადლობა ნიკა. სულ არ მიდიხარ სოფელში? არა, სოფელში. ვერაზე დაიბადა და ბოლომდე ვერაზე იქნება ყოველთვის.